organizatorebs 4.5 milioane dolari dahardjva mouziat. Vizebisa da sareklamo adgilebis gaqidvidan ki jamshi mkholod 1.7 milioane miiges. Shezmamisat organizatorebis zaralma jamshi 2.8 milioane dolari sheadgina. Rogor moxta rom tsina tsels 10 milioane dolari mogebis mkhone biznesi anakleshi zarali dasulda, rogoria kazantebis gaqvetilebi, amaze akhla Georgi Sivuat, turizmis eronuli saagentos qopili khamzvaneli isaubres, romlis administrator keteli, romlis piratma zaralma, soret es tanamdeboba sheadgina. Mogesalamit Georgi, da akve minda kitkhot rom იყო დაპირებები, მათ შორის თქვენი მხრიდან, რომ იქნებოდა ყველანაირი ხელშეწყობა, იქნებოდა სამთავრობო დონეზე, ვთქვათ, ხელშეწყობა. Სწორედ ამიტომ ჩამოვიდა ნიკიტა მარშუნოკი საქართველოში. ეს ცხადია ალბათ, ხო, და შემიწორეთ თუ ცდები, ეს არ იყო მხოლოდ თქვენგან მომდინარე, ვთქვათ, განცხადებები, არამედ იყო შეთანხმებული მთავრობასთან. Კი თუ არა და თუ კი, ვთქვათ, რა შეიცვალა? ბუნებრივია. Მოდი ცოტა პატარა ისტორიულ ექსკურს გავაკეთებ 5 მაისიდან, როდესაც პირველად მე ვთქვი, რომ საკაზანტები ჩატარდება საქართველოში და ეს აღმოცენდა ძალიან რეზონანსული მთელი პოსტსაბჭოთა სივრცის და ევროპის და ყველა იმ ქვეყნის მასშტაბით, სადაც ადამიანები მონაწილეობენ აი ამ დიდ ღონისძიებაში. Იმავე დღეს შედგა ჩემი სატელეფონო საუბარი ნიკიტა მარშუნოკთან, ხოლო ორი დღის შემდეგ ჩვენ ერთმანეთს შევხვდით მოსკოვში. Ეხა ერთი რამ მინდა აღვნიშნო. Ძალიან ხშირად არასწორად ფიქრობენ, რომ თითქოს ნიკიტა არის უკრაინელი, თითქოს კაზანტიპი ეს არის უკრაინული პროექტი და ყირიმის ანექსიის შემდეგ უკრაინელები გამოიქცნენ იქიდან. Არამც და არამც. Კაზანტიპის აუდიტორიის 70% არის ჩვეულებრივი რუსი, ნიკიტაც არის ჩვეულებრივი მოსკოველი რუსი და არავით არ არის დისკომფორტი მას ყირიმის ანექსიის შედეგად წესი და რიგით არ უნდა შექმნოდა. ის საქართველოში წამოვიდა იმ დაპირებების გამო, რომლებიც მიიღო შემდეგ, რომლებიც მდგომარეობდა შემდეგში. Მე მას ვუთხარი, ჩვენ ირადა გიორგი სიგუასგან თუ საქართველოს მთავრობისგან, აი ამაზე ეს არის კითხვა. Მე წარმოვადგენდი საქართველოს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას, რომელიც ექვემდებარებოდა საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს და ბუნებრივია, ჩემი ვიზიტიც მოსკოვში შეხვედრას ნიკიტასთან და ის დაპირებებით იყო შეთანხმებული იყო ჩემს ხელმძღვანელობაზე, რომელმაც შემდეგ უკვე გადათქვა ყველაფერი. Რა იყო ეს დაპირებები და რა სულდა და შესაძლოა და რა გავლენა იქონია შემდეგ, იგონია თუ არა? ყველაზე მთავარი დაპირებები რაც იყო, ეს პირველი ეს არის უსაფრთხოება, ეს შესულდა და შესანიშნავ შეასრულა თავის საქმე შინაგანსაქმეთა სამინისტრო. მოსახლეობამ თუ გადამეტებითაც კი არა, ზოგიერთი არა, ხუთიანზე იყო ყველაფერი ნამდვილად, რა 24 საათი იქ ვიყავი და ჩემი თვალით უყურებდი და ურთიერთობა მქონდა, მართლა ბარაკალა ჩვენს პოლიციას ძალიან მაგარი. შედეგი უსაფრთხოება იყო, ხო? შედეგი იყო, ხო? ხო, მაშინ როდესაც სხვაგან ხალხს კლავდნენ, დიჯეის კლავდნენ ქუჩაში, ბათუმში, თბილისში სხვაგან, ანაკლიაში ხო ყოფილა რა მეინცნედი, როდესაც ზოგზოგიერთი იძახდა რომ იქ იქნება რაღაც სოდომი და გომორი, იქ იქნება მკვლელობები, იქნება რაღაც კრიმინალი, ხო არ იყო ეს ყველაფერი? ხო არაფერი არ იყო ამის გავლენა. რა იყო სხვა დაპირებები? კარგი, ეხლა რა იყო დაპირებები? როდესაც შენ საქართველოში მოგაქვს ამ ხელა მსოფლიო მასშტაბის უზარმაზარი ღონისძიება, ბუნებრივია უნდა დაინტერესო მხარე, რაზეც ის წამოყვება, ხო? რას დაუპირდით? პირველი, მარკეტინგი. ანუ ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას, რომელსაც გააჩნდა თავისი სარეკლამო პლატფორმები ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთაც, აი ამ კაზანტიპის ღონისძიების ჩასმას. Rato, მე თუ მთით, ბარით, ჩანჩქერით, ზღვით, ტბით და გამოქვაბულით მომყავ საქართველოში და ხინკალით სტუმარი საზოგადოებიდან ფესტივალით რატო არ მოვიყვანო და რატო არ ვუთხარ ბაქოელს, რომ აგერ ჩემთან ტარდება კარჩა? Ანუ სარეკლამო მხარდაჭერა. სარეკლამო მხარდაჭერა. Ვერ განხორციელდა? Არ განხორციელდა პირდაპირ კვირიკაშვილის დავალებით, რომ არავითარ შემთხვევაში კაზანტიპს არ უნდა დაეხმაროთ რეკლამით. ერთი. მეორე, ეს არის ინფრასტრუქტურული საკითხი, ანუ ის რომ განუხურის ტერიტორიაზე, სადაც პრაქტიკულად არისო წყალგაყვანილობა, არისო საჭირო რაოდენობის კაბელები, არისო ტრანსფორმატორი, ხო ეს არ მოგიდგენიათ იმ უზარმაზარ საუნდს, რაც იყო. ეს უნდა ენერგია იყოს საჭირო. ამასაც დაუპირდით, მაგრამ საბოლოო ჯამში გამოვიდა ის, რომ რატომ დაუშვა ნიკიტას 4 მილიონი ნახევარ დოლარი ეს სამგონიზეს, იმიტომ რომ კაბელის ფული რო კაბელის ფული და ტრანსფორმატორი რო ისიც მისი ჯიბიდან გახდა გადასახადი და ვერ წაიღებს, ხო? თან ვერ წაიღებს, რაც ნიკიტამ თავისი ჯიბით ინფრასტრუქტურა მოაწყო, განმოხურშდა, რასაც ვერ წაიღებს, ვერასოდეს. ღმერთმა შეგვარგოს ის ქართონ და ღმერთმა მოგწეს იმ შემო ეს შეიძლება. ჩვენ ვეცადეთ. რა უნდა გააკეთებულიო?
Miciș gândește ma tăuiz drăzeta normal urat. Infrastructura urisă. Miciș au transfer moxta imi tarom. Ram moxta. Ati drăgit gândește Miciș imi tira risuai uaglăchit tijarit. Ce rai gese Miciș gândește aquaparks mere aquapark gândește ragat să șepese mere șepese gândește samegrelos mere samegrelom gândește amat at drăgiani tijarit sau barico rugurt ce este rigia este economic și samisos balanțe ico. Miciș atunci gândește moliko at drăgiani tijarit. Morcena dam tarom. Normal urip irobebita. Ragat să focusebi combinat Sebita, Hrasuliani, Sačadrako kombinacije Bičatarda i mi sad tu iz Rom, ugond ekonomike, sam izos Heli Armojec, jedan Nikita Maršunoktan, kontrakte imitor Nikita Maršunoki, čaj tolo ruari, ješmak iz Mocikulja ga mog zaunijeli. Dar am moment și gaci, dar cu atâta este. Mă rog, veți adăugat, ratma, unde economic și samistru, scamzgon, gospodar, ministru, tau ca și eu, pot mizgă comentarii, mi-e greu, cine ce am muștat, mi-e moadgile, arată ce în, mi-e smă presam sa hormat, o eripo, articul izgam, bași, dar și s-am zis, dar ce tisero, pasuhi, echiden, aragox. Cum ar fi să mă gherat, scoa moadgile, o vă weekend, ce în tani hodat, madlobah mercro, hoela se radicalizează. Da, am tot cum e chitat, mașin, ram și ețu ala, este tau da pirueli, ketil canscoba tu, dasturi, ram i tamașa. Get with her. Sarisa, rodesat, mi-am văzut Nikita sa ce am usat cuandă, cazanti bis gadmosata na cakartueloși, rugur chans, cuirica șumă, cum se șumă, chatuale, ce ne-a cunat mogoți, vorba, alegrovas, da, Kirkorovis, Aliona Apinas, concertita, raga ceule, vrugi, tihunis dieba, albat cargatar cunat, ca tau se vor turaze, o sau bari, mekim cunat na comiro, e saris, soplio donis, halho, ibiciden ce am ibicaz, vika, uite, teli, Soplu electronului muzicii elita, a eu actuane vuli impactit, loc azantipi gadarcha. Roi șenarciunda, da, istorul, nakalebi halhio, ta se zima zarnișna, roi gadsilebi tu proordanit, da, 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 Sahit Ahali, șepa se vede copil, coeclisis cu demare, s-ar copila, dar cum ar iconia, costă și cam un atcom, evident, este ceanda, un ministru de aman, iconia, carpoli, gaulion. Este un atcom. Da, ibares, pierd, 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 da, uthres. Meți tam ibares. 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 Meți tam Mă upeep, tantu episcopas, tu rogorogor, piet, magatire, ca și cargat, tu rogorogor, mit hresro, esu arna chatar de sto, esu i knebau sodomi de gomore, esu i knebau ubedure, bada esu, dacar, sakartul ăsta, nu s-a naclis, tu ai amiton, dacar ga Ucraina, mhire miro, ictar de baka, zante pio. Și dat mă usmine, put harice mi argumente bi, au se ne colape, da. Vitom, ert moment ce era da i jere sta, gada tu esu ca iara, nu mere sfara ca sevi mohta, zan su direga sevi mohta, dar mine, hamas la bar, magaz la bar, istuți mova, tunța, Zetolis Sahit, tu razgul. Zetolis Sahit, kim magali tatai, isteti ragatsa imodio, deha, mertva dame paroso, kam teli eclesias șeve hoda, în raime gaua care te-a ragat sudit cu magram. I carians, arman gale, romlevis, n-am dulat dar ecceven, niște lucruri sunt ecceune, s-a sulle europiere, bia pirik, zalian, war copida, sudul s-a sulle ben, kwekni zgani tare bași, s-a zugat de zgani tare bași, ramodeni, s-a sulle europiere, tamadera, șantaji, zgit, mitresu, șeni, irteti, muad gili, arisu, ara tradițiilor sexualuri, orientație, zgonu, mere rame, otai ragi, atunci când ești antidiscriminațiului, ca nu ne vox. Mihi bulida, vin droguri ori de aici. Ești gajgherde, tu, Mene, am durat armii, dar eu vizhorul Iran și da. Ce mișul romelic, New York și da, iba de Manhattan, în ce am luat, este sacartul și sacartul, dar n-am durat armii, dar eu vizhorul Iran. Iran, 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 Mașin de grad, matcon, mașin de grad, me mitra, Georgi Urikașov, mas n-am dulat, arsus, am ieșit, sadam, e romelis, da, upiri, spirit, va sasul, prezent, amiton, umdjubesia, rom, cven, es, honizeva, ciao, șalot, da, jubiero, cven, tviton, da, uharjo, tamaze, puli, da, cven, tviton, ciao, taro, fragata, razez, me upasuhe, rom, festivali, ġdeba, șuidi, roa, milioni, lari,
Și tu ampuls, muitan, mi-am momțen, mi-am pul, ceauta de fragață festival, ert hero, esic nebat, al și gada cu litanha, mi-au reușit să-mi iau de bita sa țini, dar mi-a spus, rugur și ele, vor șenc, au de investitori, romelic, pus, achet hard, șenc, apic, arc, tros, achet mu-a uzar mazar investiții, bita, driveri de locomotive și ele, bai, bus, samul meu proiecte, samul meu investiții, bita, șen, sahem si post pus, ireb, dar pe ei, ce-a fost, hard, stic, mi-a mai zis, uhari, uhari, ro, es, jobter, asta e arga. Nu, în ce tu ai, goc, șem, gari brandi, am șem, tu ai, șem, gari brandi. Acum au ebis driveri, halhu. Me, când e gimbal, trebuie să-i dăm de aurunde, ibița, da, da, de Hollandia, și uite, sul, moduluat, max, ce trebuie, soplu, electronul, muzică, elitarul, s-a zugat, da, da, romle, ibița, atare, mi-a scoadat, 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 festival, DJ, bine, bine, organizator, Hollandia, și stai tot, sami ministru ar să fie, electronul, muzică, sami ministru, da, Hollandia, economic, și drua procent, plin și de produs, cam este electronul, muzică, festival, uzar mazali, puli de business, ia, e, ritual, gavi, s-o domi de gomor, gara, puli, da, halhe, sim, și el, da, gasta, stoi, boli, halhe, da, pure, bi sa șuale, bari, da, gara, interese, sa arabi, da, ramin, da, e, cit, kithat, tu, ce, mua, herhe, tistrom, tem, soplu, zoana, ketu, mi-u, hedaut, aim, ragața, mrec, mrac, obezul, ți-i, da, de gobi, sponze, მიუხედავად ამ რაღაცა ცოტა სიფთხის და შეშინებულობის ფონზე, მიუხედავად იმისა, რომ ეგ ლარსი ჩამოტოტო, ჩვენ მაინც მოახერხეთ და კაზანტიპი გადმოვიტანეთ საქართველოში და შეუწყვეთ ხელი მის საქართველოს ჩატარებას, ხო? ეხა ის საფესტივალო ინფრასტრუქტურა ხო დარჩა იქ? ყველაფერი გაპარტახდება. ისპანები ისევ გახმება, ის ბალახი ისევ ამოვა, როგორ გაპარტახებული და გაუბედურებულიც იყო ის განმუხური და ну შესაძбамиსაც გაიგრიჭა და დასუფთავ და ყველაფერი ისე გაპარტახდა მოტივაცია ჩვენ ეხა ამას არ შევირგებთ მაქსა ფესტივალო ინფრასტრუქტურას არ შევირგებთ ჩვენ თუ აქედან არ გამოვიდან გაკვეთილებს ჩვენ თუ არამარტო კაზანტიპს არ გავაგზელებთ არამე სხვა პოტენციალი არსებობს. უზარმაზარი პოტენციალი არსებობს. საჭირო არის მიუხედავად იმ უარყოფით დამოკიდებულებისა, ცხადია დაუგროვდა შემდეგ ორგანიზატორებს თუნდაც ფინანსური შედეგებიდან გამომდინარე. იციან შეასაქმე საქმე იმაში არის ჩემო კაკო რომ როგორც ასეთი ნიკიტა მარშუნოკი ბიზნესმენი არ არის და მარტო ფულზე არის ორიენტირებული მას შესანიშნავად შეელო თავის კარიერა და ესრულებია ფიქრობდა კიდევაც ამას ფილიპინებზე ცხოვრობს 8 თვის განმავლობაში წელიწადში 53 წლისა პატარა კი აღარ არის უკვე ფიქრობდა უკვე დაემსრულებდა ეს კაზანტიპი და ეს ყველაფერი და გაიგზელება თავის ოჯახთან და ცხოვრება ფილიპინებზე. ამის მიუხედავად დაუჯერა გიორგი სიბუას თავის სულშვილთან ერთად ჩამოვიდა ანაკლიაში, ჯერ კიდევ მაისის თვეში ჩამოიყვანა 50 ადამიანი და დაიწყო ამის გაკეთება. სული და გული ჩადო ამ ყველაფერში. სხვა სხვებს თავი დავანებოთ 4 მილიონ ნახევარ დოლარი დამარხა განმუხურჩი, ხო? მაგრამ ამაზე გაცილებით მაგარს გავაკეთებთ. ხო, გაისათ. ხო, აღარ იქნება ასეთი ფორს მაჟორული პირობები. როდესაც შენ ორი თვე არის დარჩენი გონიზებამდე, ხო, ჩატარებამდე. ორი თვის ორ თვეში შენ ახერხებ თელე ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას. ამ ორ თვის განმავლობაში ყოველ დღე გიწყობენ ეს ვიღაც ბრაკობეზები ამ აქციებს და იძახიან რომ აქ ზღვა გაწითლდა და ცა გაიხსნა და მიქელ გაბრიელი არის გზაში ეტლით მომდეს კიდე რაღაცა უბედურებებს. თავრობიდან ვინც ეს ფესტივალი მოიტანა და ჩამოიტანა იმას ერთ თავისუფლებას სამსახურა. ხა შენ ჩამოსველი რო ხარ და ათასობით დოლარი უნდა დახარჯო ეს რუსეთიდან იქნება, ავსტრალიიდან იქნება, თუ ჰოლანდიიდან იქნება, თუ კანადიდან უნდა და ხო უყურებ ამ ყველა პლუს ბიზნესიც არ შეხვდა სათანადო დონეზე, აი თქვა მაგალითად კომპანია Snow, რომელიც თავდაპირველად იყო მოლაპარაკებებში ჩართული და იქ იყო საპატრიარქოს წილი ამ კომპანიაში არის 20%, იქნებოდა ძალიან კარგი მაგალითი იმისა, რომ ბიზნესისთვის სულ ერთია, ბიზნესისთვის თავარია ბიზნესი და კომპანიამ შემდეგ გაავრცელა განცხადება, რომ თქვამია რომ ჩვენი რეპუტაციის შემოახველი განცხადებები ვრცელდებოდა რომ ჩვენ მქონდა მოლაპარაკება ამ ფესტივალში მონაწილეობაზეო თუ დაფინანსებაზე თუ სპონსორობაზეო და ეს არ შეესაბამება სინამდვილეში. არა მარტო დაფინანსება და სპონსორება ჰქონდათ განზრახული სნოს, არამედ მათ უნდათ რომ ყოფილიყონ ექსკლუზიური გამყიდველები წყლის, რაც იყო საკმაოდ ძვირადღირებული ლოტი. ახლა როგორ არის ის ასეთ უზარმაზარ ღონისძიებას, როდესაც იყიდება სხვადასხვა პროდუქტები, თუ თქვენ ხართ ერთადერთი შემომტანი ამისი, თქვენ არ აქვს მშვენიერება ლუცყიდი არახსყიდით, პურსყიდით, ყველსყიდით, ხორცხილს, არ ვიცი რა, რაც საჭიროა იქ იყიდება და თქვენ ამაზე გაქვთ ექსკლუზივი, თქვენ ბუნებრივი ამაში იხდით ფულს. Snow ამას ღებულობდა აბსოლუტურად უფასოდ. ეს იყო მათი მოთხოვნა, რომ წყალი უნდა გაიყიდათ მათ. კაი ბატონო, უთხარით გაყიდეთ ეს წყალი თქვენ, ოღონდ დაგვანებეთ თავი და ოღონდ სოდომ გომორით ნუ იმუქრებით და ოღონდ ძალიან გთხოვთ
Кай, амазе шевтавдит. Мере киде схва мотхомнеби цамоа. Ану саубари кори меоре сагитхс моагуаребден, тква еклесиастан уртиертобис нацилши. Вин моагуаребда еклесия итхобдам сло шемотанас. Аха. Твитхон сасулиеро пиреби итхобден, ро чоуна шембовитано цно. Сно ки армасула. Тумцо вер гавитанес, рокур ченс тавис. Гавитанес, магра мере киде схва рагацеебит моитхозе, мере цармоишва рагац Никитаса да матчорис рагац бизнес. Тква рагониат, ек сасулиеро пиребе, чоулобри бизнесменеби. Firme biocte, dacă gada s-a gata să-i clienta, atâta s-a mers business-a carmoibenda, atâta s-a gata să-i machori, se scali ikneba, tu scali ikneba, dar gata să-i ikneba. Ano, am șut cu așa, blot, pina sura ce tahma boier mohta. Arab, snoz de mohta, pina sura ce tahma hepa. Snoz, scans, scali se exclusiv, ce bulo, ne upa sot. Ce așa la, tocmai, mere sunt un cam da hevina. Mere rode sa cucu e zalia nasept cu at taidza, ba urtier, ba kazante vis organizator, epsta, zogier, casulier, opir, șoris, nu mere albat, chatul alesro, ce obiero distanțire, ba muhta. Mete smeru că jurnalistem amuke că se documente vreo, snou ne copilu că zante pe sponsor. Sponsor este brăcale și nu capi că zgadă că amas și am nu. Etili, da vas rulă, tu ate sau bari, da bom olzeț visau brod, gekinebat tuara, tu ate steloba, an gekinebat tuara, rom șemo brunde, se situație, e gibe mola. Eha na, eha carga la sa ube, post factum, eha carga la sa ube, eha carga la sa ube. Ramode nimet greși, sa ca tu tauro basați, da, s-a zgadat de basat, arud când talian argat tatăl kegmas, tu rugor unda muhtes, anacle ganu huris teritoriit, soplio sa peste valut, turistul centrat kadakceva. Ucoe, odhi festivali, mzadaris, satanatom hardageris, șem tuhoași, mai sidan, octombrie, stara chatlit, es adgili gaat soțhlos, da, acțiune soplio, ahalgazuli, turismis mecan. Nu, ești sarnasus meore, de fapt, vreau să te li. Nu, ar mai dinet, augusto și roicos, augusto și roicos, cazante, bihom, te li augusto, ho. Ivli și chatardes, sonare, tkvat, ivli și chatardes, sensation, ubani chatardes, tkvat, mai stai șede, tkide suhada suha beuri eventis, gaketeba, namlotskoba, șeizleba. Argat, da, cerili, argat, graficul a dat lișe, mu s-au lebit. Video masalit წარმოდგენილი, suratebit წარმოდგენილი. Ყველაფერ ამას დაუდებს საქართველოს მთავრობას და შევთავაზებ ამ ყველაფერს გაკეთდა. დარწმუნებული ვარ პრემიერ-მინისტრისგან ამისი ამაზე მხარდაჭერა. რა თქმა უნდა, არ ამაქვს იმედი კვირიკაშვილის მხარდაჭერის, როგორც თვითონ ამბობს, თვითონ ჩაატარეს რაღაც ალტერნატივა. საუბარი ხელის არ შეშლაზე, იმდენად, არაიმდენად, რამდენადაც მხარდაჭერა. არა, მხარდაჭერა არის აუცილებელი. ასეთი, კაკო, ასეთი გრანდიოზული მასშტაბის ღონისძიებები ხელისუფლების მხარდაჭერის გარეშე ყოველთვის ჩავარდება. და ყოველთვის ყველა იქნება ზარში. ის ადამიანი, რომელიც უყურებს, რომ ხვალდა ზეგ შეიძლება ეს ეს აღარ იყოს და გაისად ეს აღარ ჩატარდეს. ბუნებრივია რომ წელს და დღეს ცდილობს რომ რაც შეიძლება ძვირად გაყიდოს ის ხინკალი იქნება თუ კოკაკოლა იქნება თუ ღამის გასათები ლოგინი იქნება თუ რა იქნება ხო? და ბუნებრივია რომ ცდილობს ეხლა მიიღოს ის დღევანდელი კვერცხი ვიდრე ხვალინდელი ქათამი. თან იქ თქვა ერთი ჯგუფი შეგლია დაასახელოს თქვა White Sensation ამ შემთხვევაში რომ ეს პროექტი ჯდება 70 მილიონი დოლარი ჩეულებრივ და ეს თქვა მოზიდვადი აღმოჩნდა და შესაძლებელი რომ თქვა იგივე კაზატის პარტიაში მოხდეს. კი ბატონო, კი ყველაფერი შეიძლება იმ საფესტივალ ძალიან ვთხოვდა შევეხვეწები ყველასო ჩვენი საფესტივალო ინფრასტრუქტურა რაც იქ გაგვაჩნია გამოვიყენოთ არ გავაპარტახოთ და არ გავატანოთ ფარს და წყალს. ნახოთ დაველოდოთ იმედია რომ ყველაფერი ესეც მოხდება რეკლამა